ამ გზაზე უკვე 17 წელია მოგზაურობთ. თავიდან მხოლოდ 4-ნი ვიყავით. დღეს უკვე დიდი გუნდი ვართ. ძალიან დიდი გუნდი. განვითარება წარმატების აუცილებელი პირობაა. ვიცით, სად მივდივართ და საით გვაქვს გეზი. ჩვენ სფეროში ბევრი რამ იცვლება. თუმცა არსებობს საკითხები, რაც ყოველთვის უცვლელი რჩება. და მაინც, რა არ იცვლება ჩვენს გზაზე? ეს არის პრინციპები და მიმართულება. მივდივართ ყოველთვის წინ და ყოველთვის ერთად, მთელი გუნდით. შემოგვიერთდი წარმატების გზაზე.